პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ პარკირება არის ერთ-ერთი ყველაზე მწვავე საკითხი ტრანსპორტის სფეროში, თბილისისთვის და საქართველოს სხვა ქალაქებისთვის. გამართულ პარკირების სისტემაზე დამოკიდებულია საცობების მოგვარება, საგზაო საფრთხეების საკითხები, იცით, რომ ზოგჯერ პარკირება საჯვარად ინებზე ხდება, დამოკიდებულია იგივე საზოგადოებრივი ტრანსპორტის, ჩვეულებრივი ტრანსპორტის შეუფერხებლად გადაადგილება და ჰაერის ხარისხიც. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ამ მიმართულებით, როგორც თბილისში, საქართველოს სხვა ქალაქებში, განსაკუთრებით ცენტრალურ უბნებში მოწესრიგდეს ეს საკითხი, განხორციელდეს სისტემური მიდგომა, რაც გულისხმობს პარკირების ერთიანი მართვის პოლიტიკის შექმნას, პარკირების გეგმის შექმნას საშუალოვადიანი და ხანგრძლივადიან პერიოდში. და ბუნებრივია, მოგცავს საუბრობ პარკირებაზე და შეთავაზებაზე, ვიცით, რომ ჩვენთან არის ერთჯერადი გადასახადი წელიწადში, ფაქტიურად შეიძლება ვთქვათ, რომ უფასო პარკირება და დღევანდელ პირობებში შეუძლიათ თითქმის ყველგან დაპარკინგება ავტომობილის. და ყველა ამ შემთხვევაში, როცა პარკირება არ არის იმის მიხედვით განსაზღვრული, დიფერენცირებული და არ ადგილი არ აქვს ყველაზე მაღალ მოთხოვნად ადგილებში საათობრივ პარკირებას, პარკირების სხვადასხვა ზონების შექმნას, ბიზნეს შეიძლება ითქვას, რომ არ აქვს სტიმულები, რომ ჩადოს ინვესტიციები. თუ ჩვენ საუბრობთ გამართულ პარკინგის სისტემაზე, რა თქმა უნდა არის ქუჩაში პარკირება, ქუჩის გარეთ პარკირება, მნიშვნელოვანია მოხდეს პარკირების ადგილების ზონირება, ანუ ქალაქის დაყოფა ზონებად. და იქ, სადაც ყველაზე მეტი მოთხოვნა, ესეც არის პროდუქტი. და ეს, და ბუნებრივია, ეს პროდუქტი, ამ პროდუქტს თავისი ღირებულება და იმ ადამიანებს, რომლებიც ესეთ მაღალ მოთხოვნად ადგილებში თავისი ავტომობილით შემოდიან, ბუნებრივია, რაღაც შეზღუდვები გადასახადი უნდა ქონდეთ. და მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს აი ესეთი სისტემური მიდგომა, რაც გულისხმობს პარკინგის ინფრასტრუქტურის განვითარებას, რაც გულისხმობს პარკირების ახალი წესების შექმნას, რაც გულისხმობს პარკინგის დღეს არსებული კანონმდებლობის მოწესრიგებას. აი სამივე მიმართულებით, და ეს სამივე მიმართულება იძლევა იმის საშუალებას, რომ ბიზნესი იქნება უფრო დარწმუნებული, როცა ხედავს, რომ რეალურად მოთხოვნილება საფასური იმის მიხედვით, თუ რა დროს ხდება, რამდენი ხნით ხდება, რა ადგილზე ხდება პარკირება, იქნება დიფერენცირებული. ამ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ, რომ ბიზნესი უფრო მეტ ინვესტიციებს ჩადებს და ბუნებრივია შემოსავლიანიც გახდება, და ეს შემოსავალი, ამ შემოსავლის ნაწილი როგორც ბიზნესისკენ წავა, ისე ადგილობრივი ხელისუფლების ბიუჯეტში წავა, რომელიც მერე საშუალებას მისცემს მერიას სხვადასხვა ქალაქებში ჩადოს ინვესტიციები, იგივე საპარკინგო ინფრასტრუქტურის განვითარებაში, იგივე საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებაში. მაგალითისთვის მინდა მოვიყვანო, რომ ბათუმში არის კარგი ელემენტები პარკირების, სადაც პარკომეტრებიც არის, განსხვავებული რეჟიმია და იქ გარკვეული წარმატებით ის მუშაობს, თუმცა მისი გაფართოება საჭირო. რამდენიმე წლის წინ ქუთაისმა ქმნის ესეთ სისტემას, არის სხვა ქალაქებშიც მცდელობები, რომ ესეთი პარკირების სისტემები შეიქმნას, თუმცა ამას ჭირდება ერთიანი მიდგომა. მინდა გითხრათ, რომ პარკირების გადასახადი ყველა ქალაქში, სადაც ეს წარმატებულია, დიფერენცირებულია და ბუნებრივია ავტომანქანის მფლობელებს, განსაკუთრებით ცენტრალურ ადგილებში პარკირებისთვის, საათობრივი გადასახადის გადახდა უწევთ. და ეს ამაში ახალი არაფერია, იმიტომ რომ ვიცით, რომ მაგალითად საბურთალოზე, თავისუფლების მოედანზე, თბილისის ველუბნებში, სადაც ტურისტების დიდი ნაკადია, სადაც ბიზნესის დიდი აქტიურობა, შემომავალ ტრანსპორტზე გადასახადი უნდა არსებობდეს, რადგანაც ყველაფერს ამას მოვლაჭირდება, ყველაფერი ეს იკავებს სივრცეს, რომელიც ყველას ეკუთვნის ქალაქში, როგორც ავტომანქანის მფლობელებს, ისე ჩვენ მოქალაქეებს. ჩვენ ფაქტიურად ყველა მოქალაქე ვაფინანსებს ამ ჩვენი გადასახადებიდან ამ გზის მოწყობას, იგივე საფეხმავლო ინფრასტრუქტურის მოწყობას, და ესეთი გადასახადი უნდა არსებობდეს. ჩვენ სხვა გზით ვერ წავალთ, იმიტომ ვერცერთ მაგალითს ვერ მეტყვით მსოფლიოში, როცა არ არსებობს ესეთი ზონირება, პირველი ზონა, მეორე ზონა, და როცა ადგილი აქვს, რომ იგივე ბიზნესი,
მაგალითად, მაგალითი მითა მოვიყვანო, ეს ელიზეზე ხშირად ნახავთ ტურისტულ კომპანიებს, რომლებსაც დაპარკინგებული აქვთ მანქანა ისეთ ადგილებზე, სადაც ძალიან დიდი მოთხოვნაა და უბრალოდ ტრანსპორტს გავლა უჩი, რადგანაც მათ ერთჯერადი გადასახადი აქვთ გადახტილი და მთელი რა ქვია დღეები, საათები აქვთ დაპარკინგებული. ესე იგი, შემოსავალი ხომ ფაქტიურად არ აქვს ადგილობრივ ბიუჯეტს და ეს არის, არ არის სწორი სისტემა და ეს სისტემა უნდა შეიცვალოს და ამიტომაც საუბრობთ, რომ აქ რაზეა საუბარი, ადგილობრივ მოსახლეობას, ვინ ცხოვრობს, ბუნებრივია, ექნება ბარათი, რომლითაც მათ ძალიან დიდი შეღავათი ექნება, ხომ, ვინც იქ ცხოვრობს, მაგრამ შემომავალზე იყოს საათობრივი გადასახადი და ბატონო, უშუალო ბერლინის შემთხვევაზე რა ზარმოსავთ, რაში ხედავთ თავარ ხინჯის გამოც ბერლინ მუშაობზე, როგორც ეხლა ჩანს ამ მოცემულობით, არ არის დაინტერესებული ბიზნეს მე ვფიქრობ, რომ მერიამ უნდა შეიმუშაოს პარკირების მართვის ერთიანი სისტემა, გეგმა, სადაც აი ესეთი მიწისზედა, მიწის ქვეშა და მრავალსართულიანი პარკირების სისტემის განვითარებაც იქნება, ხომ? აი გეგმის მიხედვით, ესე იგი ერთიანი სისტემის გეგმის მიხედვით უნდა მოხდეს აი შეთავაზების განხორციელება, როცა და აუცილებლად იმ ადგილებში, სადაც ეს შემოთავაზებულია, ხომ? და რაღაც საპილოტე პროექტი მაინც უნდა განხორციელდეს, სადაც ფასიანი იქნება. ეს ადგილები იცით რომ სამია, ხომ? ადრე იყო საუბარი 10 ადგილზე, ხომ? და ეს ადგილები შესავლელია, თუმცა ბუნებრივია, მე როცა ვხედავ რომ შემიძლია რაღაც ერთჯერადი გადასახადი იგივე ამ ავტოსადგომის გვერდით დავაპარკინგო, ხო? თავს ავარიდებ და არ გადავიხდი, ხო? ამიტომ ეხლა თუ არ იქნა სხვა რაღაც რეგულაციების შეცვლა და დიფერენცირებული მიდგომა საათობრივი, მაშინ ძალიან გაუჭირდებათ იგივე ამ პარკირების სადგომებს ამოიღონ თავისი ინვესტიციები, ხო? და ეს არის ზუსტად რომ საათობრივი და ზონირება უნდა შემოიღოს შეერ, ხო? და ამის შემდეგ, აი ესე ეტაპები განხორციელდეს, მიწოდება მოხდეს ესეთი ადგილების. ბევრ ქალაქში ესე არის მაგალითად, რომ ქუჩაში პარკირება უფრო ძვირია, ვიდრე ესეთ ადგილებში. გამიგეთ? და ჩვენთან ქუჩაში პარკირება, როგორც აღნიშნე, რაღაც 00 რაღაც თეთრი გამოდის დღეში, დღეში კი არა, შეგიძლია რაღაც დღეებით გააჭირო და არავინ არ. ამ შემთხვევაში ეს არის მოსაწესრიგებელი, რომ უნდა მოხდეს ზონალურობის პრინციპის შემოტანა აუცილებლად თბილისში. ზოგადად შეიძლება მერია იყოს თანამონაწილე პრობლემის დარეგულირებას ვერ ხედავთ ამ შემოთავაზებით. მარტო ამ შემოთავაზებით ვერ მოხდება დარეგულირება. და აქ თუ არ მოხდა ზონირება, ფაზიანი პარკირება და თუ არ მოხდა შემდეგ აღსრულება, ხომ? რამ აქ პარკირების მოწესრიგებაზე როცა საუბრობთ, ბუნებრივია რომ გვინდა საპარკინგო ინფრასტრუქტურა, ხომ? მაგრამ საპარკინგო ინფრასტრუქტურა ავაშენეთ, ხომ? თუ არ იქნა ფასიანი პარკირება, ხომ? და თუ გვექნა ის სისტემა, რაც დღეს გვაქვს, ყველა შეეცდება მაინც ქუჩაში გააჩეროს, გამიგეთ? იმიტომ რომ იმ ერთჯერადი გადასახადი და უნდა არსებობდეს თბილისში ადგილები, სადაც საერთოდ პარკირება შეზღუდული უნდა იყოს, მაგალითად თბილისის ძველი უბანი, ხომ? უნდა შეიქმნას დააპარკინგე და გადაადგილდეს სისტემა, რაც გულისხმობთ, მაგალითად ვიცით რომ მანქანების დიდი ნაკადი მოიმართება არეუბნებიდან ცენტრისკენ, ხომ? აი ისე ცენტრალურ შემოსასვლელებს შეიძლება იყოს საპარკინგო დიდი სივრცეები, რომელშიც ინტეგრირებული იქნება იგივე საზოგადოებრივი ტრანსპორტის ბილეთი, ინტეგრირებული იქნება გვაქვს ჩვენ ერთი ბილეთი, ხომ? აი ეს ელემენტები თუ არ დაინერგა და ეს არ იქნა ესეთი სისტემური, თუ არ იქნა პარკირება, რა ქვია, საფასურის დადგენა მოთხოვნილების დროისა და სხვა კრიტერიუმების გათვალისწინებით და გვექნა ეს სისტემა, მაშინ ის ვერ იმუშავებს, ამაზე ვსაუბრობ მე. რომ ეს არის რაღაც სისტემა, რომელსაც უნდა დანერგვა, ჩვენ რაც აქამდე გქონდა მაგალითად City Park-ის ის, ხომ? უნებრივი ეს შესასვლელი იყო, ამას მივესალმებით, მაგრამ ეხლა ახალი სისტემა უნდა შეიქმნას და შემოვიდეს და ყველგან აი ესეთი სისტემური მიდგომით, როცა ესე იგი მოთხოვნის მიხედვით ხდება, მაგალითად თუ რაღაც კონკრეტულ უბანზე პარკირებაზე მოთხოვნა 60%-ს აჭარბებს და 90%-ს უახლოვდება, მაშინ მაღალი ფასი უნდა დაწესდეს. თუ მოთხოვნა არ არის მაღალი, მაშინ დაბალი ფასი წესდება, მინიმალური ფასი, გამიგეთ? აი ესეთი დიფერენცირებული მიდგომა უნდა და ბიზნესისაც მე ექნება უფრო მკაფიო, რა ქვია,
სტიმულები და უფრო თამაშის წესები თუ საჩადოს, როგორ ჩადოს რა მოცულობის ინვესტიციები მისთვის ნათელი იქნება, მას ეცოდინება რომ 5 წლის მერე იქნება, 3 წლის მერე იქნება ამ ინვესტიციების ჩადების შემდეგ, რადგანაც ფასიანი იქნება უკვე ამოიღებს ამ დანხას. ნამდვილად და აი ესეთი გეგმა უნდა შეიქმნას, მოკლედ პარკირების მართვის ერთიანი გეგმა. მერია ეს უნდა შეიქმნას, ამაში ჩვენ ვათავარ ჩვენს პარტნიორებთან ერთად, ამერიკელ ევროპულ პარტნიორებთან ერთად, რომლებიც საქართველოში წავდა ჩამოყვანილი, დავეხმაროთ, გვაქვს ამის რა ქვია შესაძლებლობები, შევთავაზოთ სხვადასხვა ვარიანტები. იგივე როგორც ვიცი, კონსულტანტებიც თავაზობენ სხვადასხვა ვარიანტებს ამ მიმართულებით. ჩვენ მაინც ვერ ავიცილებთ ფასიან პარკირებას. ეს არის რა ქვია იმ ერთადერთი გზა რომ მოაწესრიგო ქალაქში პარკირების სისტემა. ანუ თავში განსაცდრშივე ეს ინიციატივა და შემთხვევა რეალურად თქვენ თვალსაზრისით შეცდომა იყო რა არის მომცემი ინტერესადყო თუ სისტემაში არ იქნებოდა რაღაც. ხო აი იმ ეფექტის მომცემი და იმას რასაც ველოდებით ხო იმას ვერ მივიღებ თუ პარალელურად აი ეს რაც თქვი ის არ გაკეთდა, გამიგეთ? ეხლა შეიძლება რაღაც მომენტში ამან იმუშაოს, მაგრამ ის ეფექტი პოზიტიური არ ექნება, რასაც რაც მერიას უნდა. ბუნებრივია ინფრასტრუქტურის შექმნას ყველა მიესალმება, მაგრამ ზოგადად აი ეს სისტემა ესე ფუნქციონირებს, რომ ზონირება, დიფერენცირებული მიდგომა, ზოგიერთ ადგილებში შეზღუდვა, იგივე და რა ქვია, არის დისტრიბუტორი კომპანიები, ხო, მასაც ხო ჭირდებათ, მათ ბუნებრივია უნდა გადაიხადონ და იგივე ტაქსის გაჩერებების მოწესრიგება, ხო, ეს სისტემა, რომელსაც უნდა შექმნა და მე მართვა და ეს სისტემური მიდგომა, როცა შენ ფაქტიურად ქუჩაში პარკირებას პირველ რიგში ხდი საათობრივს, ხო, მოთხოვნილების მიხედვით, ეს ნიშნავს იმას, რომ მე როცა ხედავ რომ ქუჩაში პარკირება უფრო ძვირია და როცა განვითარებულია მიწის ქვეშა და მიწისზედა საპარკინგი, იქ დავაყენებ, ხო? აი ესეთი მიდგომა ჭირდება. ნამდვილად, არჩევანის საშუალება უნდა შევქმნათ, მაგრამ ეს არჩევანის საშუალება უნდა იყოს დამოკიდებული მოთხოვნაზე, ხო, ამ ადგილზე უნდა იყოს დიფერენცირებული, ბუნებრივი ადგილობრივი მოსახლეობა აზია საუბარი რომ უნდა კონდეს პრიორიტეტი და მათ ყველას ერთი მანქანა გაჩერების უფლება და იქ რა ქვია რა შეიძლება ნაკლები გადასახადი იმით რომ ადგილობრივი მოსახლეობა მაგალითად ბევქალაქში არის ესეთი მიდგომა რომ როცა მანქანა ყავს მანქანის სტანდარტს გაძლევენ შენ სადაც ბარს გაძლევენ სადაც შეგიძლია დააპარკინგო ერთი მანქანა გამიგეთ და იმ პირობებში როცა თბილისში იცით რომ კერძო ავტომობილების რაოდენობა იზრდება ჩვენ ყველაზე მთავარ გამოწვევა თვით მაინც არის პარკინგის სისტემა. იმიტომ ბევრჯერ ხედავთ იცით როცა დაპარკინგებულია ავტომობილები და იგივე ავტობუსებს უჭირთ გადაადგილება, იგივე ჩვენ ჩოლებრივ ავტომობილებსაც უჭირთ, არის ქუჩების ნაწილი განიერია, ხო? მაგრამ უმეტესობა ქუჩების არის ძალიან ვიწრო და როცა ხედავთ რომ ორივე მხრიდან არის დაპარკინგებული ფაქტიურად იმის გამო რომ მერჯერადი გადასახადია, გადახტილი და ეს დაპარკინგება ფაქტიურად სანდო ფორმალოზეც არის განოსი, სად არის გამოსავალი? ესე იგი საათობრივი უნდა იყოს, იმიტომ ადამიანს და შეუძლია იყოს რა ვიცი თვეები და ეს არის არასწორი სისტემა პარკირების. ანუ თავარი ამ პრობლემს მოგვარებს არის ერთადერთი ორგანიზმის შექმნა. ხო და საათობრივი და ზონირება პარკირების. მოთხოვნით. ზონირება შეგვიძლია რომ ქალაქი ანუ მაგალითად ქალაქის ცენტრი იქნება პირველი ზონა, სადაც ყველაზე მაღალი ფასი იქნება პარკირებაზე, შემდეგ მეორე ზონა, სადაც უფრო დაბალი და რაც უფრო რა ქვია ნაკლები მოთხოვნა, უფრო მინიმალური გადასახადი იქნება და იმის მიხედვითაც იქ უნდა იყოს ფასები. ფასები უნდა იყოს სხვადასხვა, მოკლედ, ქალაქის სხვადასხვა უბანში. დღეს კითხე წარმო დღეს ქრემა შეხვედრა ის ვიზა სექტორში საქართველოს ესე ვთქვა. თქვენ მიიჩნევთ ალბათ რომ არ იქნება ეს არა, საფუძვლიანი რატომ ესეთ შეხვედრები უნდა იყოს, თუმცა ვფიქრობ რომ არა, ამ შეხვედრაზე საუბარი იქნება სტრატეგიულ შემოთავაზებაზე კიდევ ერთხელ. კი, ჩვენ ვფიქრობთ რომ ბიზნესის ჩართულობის გარეშე ეს პრობლემა ვერ მოგვარდება და შეთავაზება ბიზნესისთვის უნდა გაკეთდეს, თუმცა ეს პირობები უნდა შეიცვალოს და ზუსტად ის ელემენტები, რასაც ჩვენ საუბრობთ, ხო, აი ზონირებაზე, ისიც უნდა მოწესრიგდეს და ეს ერთიანი სისტემა შეიქმნას და ეხლა შეიძლება მერია ბევრ ქალაქებში ამ პარკინგისგან იღებს ძალიან დიდ შემოსავალს.
ეს და ეს შემოსავალი ქალაქმა უნდა მიიღოს, მაგრამ ამ შემოსავალს მიიღებს თუ სწორად იქნება ეს სისტემა დაგეგმილი, როგორც თქვი და მოგვარებული და ბუნებრივია, ბიზნესის თუ ინვესტიციას გაიღებს იქ რაღაც პროპორციით ისიც მიიღებს, მაგრამ ადგილობრივი ხელისუფლებამაც უნდა მიიღოს. და ყველაზე ამოსავალი წერტილი ის არის, რომ უფასო პარკინგი არ არსებობს. უფასო ეს არის სივრცე, ჩვენი სივრცე, საზოგადოებრივი სივრცე, რომელიც ქალაქმა უნდა გამოიყენოს და მართოს ეფექტურად პირველი იმისთვის, რომ რაც მნიშვნელოვანია, ის ცენტრალური ადგილები განტვირთოს ავტომობილებისგან, რითი რა პრობლემებიც გვაქვს, ჰაერის ხარისხი გაუმჯობესდეს და ნაკლები საცობები გქონდეს, ხო? ეს არის ჩვენი მიზანი, ხო? კეთილმოწყობილი ქუჩები, ქვეითებისთვის, ველომოყვარულებისთვის, საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის. მეორე მიზანი ის არის, რომ რაც შეიძლება საგზაო მოძრაობის დროს აი ესეთი კარგი პარკირების პირობებში საზოგადოებრივი ტრანსპორტს არ ქონდეს შეფერხებები, კერძო ავტომობილებსაც და არ იყოს ეს კონფლიქტი მუდმივად ადგილობრივ მოსახლეობასა და მანქანის მფლობელებს შორის, რომელიც გვაქვს დღეს და აი ესეთი წერტი, აი ესეთი ფრაგმენტული მიდგომა არ გვინდა, ჩვენ გვინდა სისტემური მიდგომა. ჩვენ ვფიქრობთ ბიზნეს სექტორის ჩართულობის გარეშე ეს პრობლემა ვერ მოგვარდება, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ პარკინგის დიფერენცირებული გადასახადი იყოს თბილისის სხვადასხვა უბანში და ის ფასიანი უნდა იყოს შემომავალი ტრანსპორტისთვის და მესამე ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ უნდა იყოს სისტემური მიდგომა და უნდა ქონდეს პარკინგის განვითარების გეგმა ქალაქ თბილისში.